ამოხსნა თუ თოლობა, თოლობა თელ ამონახსნებსში. ასეი, ორი ამხარეს გვინდა ერთნაირ ფუძიანი ლოგარითმი, რომ ლოგარითმისგან გამთავისუფლდეთ. ანუ აიქ არის ლოგარითმი 2-ის ფუძით i-m შედა გამოსახოლებით. ამიტომ გვინდა მარჯვენა მხარეს ლოგარითმი 2-ის ფუძით. ნული შეიძლება წარმოადგინოთ როგორც ლოგარითმი 2-ის ფუძით 1. და ამიტომ ლოგარითმი 2-ის ფუძით შეგვიძლია ორი ამხარეს მოვაშოროთ აკვე, მოვაშოროთ. ихла коакс логарифми 3-ის ფუძით მარცხენა მხარეს. ამიტომ ertiani შეგვიძლია წარმოვადგენოთ როგორც логарифми 3-ის ფუძით 3-ის ა. ამიტომ логарифმი 3-ის ფუძით მოვაშორებთ აგედანას აგედანას და გვექნება 3-იანი. Так что логарифми 4-ის ფუძით გვინდა მარჯვენა მხარესაც. აქ ჩვენ შეგვიძლია დავამატოთ логарифми 4-ის ფუძე 4-ისა, ეს 1-ია, 1.3-ის 3-ია, ხოლო 3-ის 3-ს გადავიტანოთ 4-ის ხარისხად. აი ასე. და გამოვიდა რა x ნაკლებია 64-ზე. თან ვითვალისწინებთ გასაცხვისს არის რომ x უნდა იყოს უკაცრად მეტი 0-ზე. 0-ზე და თან კიდევ გავახსენოთ რომ ჩვენ ლოგარითმში და გამოსახულები ხონდა რომლებიც უნდა იყოს ასევე დადებითი. ანუ ლოგარითმი 3-ის ფუძით ლოგარითმი 4-ის ფუძით x-ისა უნდა იყოს კაცრად დადებითი. აქ გვქनेება, რომ აქაც ისევ ისევ გავაკეთებთ ლოგარითმის 3-ის ფუძეს დავიყვანოთ, გვქनेება ლოგარითმი 3-ის ფუძით 1-ისა. შემდეგ ლოგარითმის 3-ის ფუძეს მოვაშორებთ ორი ამ ხარეს. გვქनेება 1. და აქეთან გამდის რომ x მეტია 4-ზე. ანუ მეტია 4-ზე ნიშნავს x 0-ის მეტი იქნება. ანუ 4-დან 64-მდე არის ამონახსთა სიმრავლე. ჩვენ გვინდა თელი ამონახსნები გავიგოთ. 4-დან 64-მდე არის 59. ამონახსლი, ანუ 59 თელი ამონახსნო ჩავწეროთ. ეს მთელობას უნდა ამოვხსნათ. ако осеки фейс коеша გამოსახულება შეგვიძლია ვიყოთ 2 მხარი კვადრატში მაგრამ უნდა გასასწრეს არეც დაუტოთ და უწეროთ რომ შედა გამოსახულება უნდა იყოს დადებითი სა დადებითი არა არ ყოფით ანუ ესე იგი ლოგარითმი 3-ის ფუძით 9x დამატებული 18 მეტი ანტოლი 0-ზე. თანახმა რა ხდება, ეს რ дегенაც ფესქуშო გამოსახულება ის თუ ნაკლებია რაღაცა რიცხვის. ეს რიცხვი ნაკლებია ანტოლია. ეს რიცხვი უარყოფითი არ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ნაკლები ვერ იქნება მაშინ, ხო? ამიტომ დავურთოთ, რომ ლოგარითმი 3-ის ფუძით x + 2-ისა მეტია ანტოლი 0-ზე ისიც. ახლა შეგვიძლია ვიყოთ თუ კვადრატში. ან ვიყოთ კვადრატში გვექნება. თან აქ დავშალოთ 9 გავიტანოთ ფრჩილებს გარეთ გვექნება x + 2 ანუ 4 მერი შემდgek logaritmi 3-ის ფუძით 900 გამოვიტანოთ logaritmi 3-ის ფუძით 9 და ნამრავლი შეიძლება ჯამით დამატებული logaritmi 3-ის ფუძით x+2-ისა. ნაკლებე ანტოლემის კვადრატი იქნება უკვე logaritmi კვადრატი x+2 ფუძით 3. ქვეqx logaritmi 3-ის ფუძით x+2-ისა შეგვიძლია აღნიშნოს შემოვიტანოთ дауцероте, то есть логиритми x + 2 / 5 ^ 3-а, арис t да мивихებს квадратул утолობას, оно t ^ 2. გამოვაклот t, გამოვაклот, это есть 2 стол. خو 3-ის ფუძე წერია, 3-ის ფუძე 9-ის 2 столია. გამოვაклот 2 მეтия антолит 0-ze. В этот теоремите t1, შეიძლება იყოს 2 ан теории შეიძლება იყოს осევე мінус 1. Есеге меті антол нішнавс ро фэсэпс гаретварт, ано авигот эсені мінус 1 да аро, жер аж күн да жер мінус 1 эсүн да чүн агнишнау да, даубүн текла агнишнас, айак да иго эса, ано дауцэрт ро логаритми 3-сפוзит x+2-с. ოფила 2-ის ტოლი და логаритми 3-сפוзит x+2 опила себе минус 1 истол. Ак x + 2 არის 3-ის კვადრატი, ანუ 9 x = 7. x არის 7. Er x + 2 არის 3-ის -1 ხარზე, ანუ 1/3. x არის -1/3-2, ეს არის x არის -5/3. აი ხარ შეგული აქ ეს მომნიშნოთ რიცხვით ხერხზე, ეს რიცხები გვექნება -5/3.

1-ზე იქნება 9x + 8x so - 17-ზე და x - 17-ზე. აკვექნება x + 2 მეტი ანტოლი 3-ის 0-ხარზე 1-ზე. x მეტია -1-ზე. მეტი ანტოლი -1-ზე. -17 მეცხრედი, 5/13, ეს არის 15 მეცხრედი იგივე ხო? ან ამის კი და მარცხნივ არის. ანუ აქ არის სადღაც -1-ი ამის მარჯვნივ არის. -1-ი ავიღოთ ახლა -1-ზე მეტი კიდევ ესე იგი აუცილებელი შესრულდეს. ანუ ჩვენ გვყავს კვეთა მხოლოდ აი აქედან 7-დან პლუს ასახსრულობაში. დანარჩენი არ არ შევით ალმასულა. ჩვენტომ ამონახსთა 0-იიი ყოფილა x ეკუთვნის 7 პლუს ასახსრულობა. 7 ჩაგედილი. აი, ამ უტოლობაში ვიპოვოთ ამ უტოლობით მოცემული ფიგურის, საკუთდოსი ფრჩხეზე მოცემული ფიგურის პერიметრი უნდა ვიპოვოთ. აი, პერიметრი უტოლობთ მოცემული ფიგურისასაც მივიღებთ. უპირველეს ყოვლისა, გამოვარტივოთ ეს. გვაქვს ერთნაირი ფუნქციები ლოგარითმები ორი ამ ხარეს, Thanos 2-ის პოზიტიური, ამიტომ შეგვიძლია გადავიწროთ, ლოგა გადავიწროთ ლოგარითმის გარეშე. უტოლობის ნიშანი დარჩება, რადგანაც 1-ზე მეტია ფუნქცია. ანუ გვექნება x-ის მოდულს დაუმატოთ ერთი ناقლები ანტოლი 4-ს გამოვაკლოთ y-ის მოდული. გადავიტანოთ ჯობია იქით x-ის მოდულს დამატებული y-ის მოდული ناقლები ანტოლის 3-ზე. ეს არის ჩვენებრივი წრფივი გამსახულება ناقლები ანტოლი ხო უტოლობა გვაქვსთან რომელიც ესე იგი x-სა და y-ის დადებით და უარყოფით მნიშვნელობებში ერთაიგევე მნიშვნელობას нийმღებთ. ანუ ეს არის წრפה x + y რომ ავიღოთ ჩვენ ეს წრפה უდრის 3-ს. აი გოთესტებს, როგორცა x, მედიანოულზე და y-ი მედია ორიבודადებითია. ესე იგი, x და y, როგორც x-ის 3-ია, y-ი ყვა 0, როგორც y-ი 3-ია, x ისი ყვა 0. ანუ 3-ი 3-ი 1-ის 3-ი გვხვდება ერთ წებზე ესე დადებითი x და y. შემდეგ მინუსიც მოვიღოთ x და y, ესე იგი შეიცვლის ნიშნებას, ესე იგი ნიშნებას არ შეიცვლის, აი სახება სიმეტრიულად O-y-ის მიმართ და აი, შეგებ ასები OX-ის მიმართაც. ანუ, კიდევაც რომ გამოვთვალოთ ჩვენი ადგილები X-სა და Y-ს სიმეტრიული გამსახულება, ამიტომ გვექნება ასეთი ფიгура. რომელსაც აი, აქვს -3 და X3. პერიметრი კიდევაც გამოვთვალოთ, 3-იანი მართკუთხა სამკუთხედებია თოლფერ და ანუ პატარა ჰიპოტენუზა იქნება 3 ფესვი 2-დან და პერიметრი მივიღებთ 4 ჯერ 3 ფესვი 2-დან. ეს არის 12 ფესვი 2-დან. ფესვი 2-დან. ახლა ესე თვლობა მოხსნათ. მოსებული ალბათობაში, ესე იგი, ცთელი გამსახოვლება და ბიტია, ანუ ჩავწეროთ ესნაირად რომ მეცვლი მეტია 0-ზე და ნიშველი მეტია 0-ზე, ან რიცხველი ნაკლებია და ნიშვლის ნაკლებია 0-ზე. ან ორია და ბიტია, ორი ბარყოფიტი, ანუ 2 - ლოგარითმი 0.5-ის ფუძით x-ისა მეტია 0-ზე. და 8 - 5x-ის медиანალზე an 2 - logaritmi 0.5-ის ფუნქციით x-ისა ნაკლებია 0-ზე და 8 - 5x ნაკლებია 0-ზე. აი ეს n-ი უნდა amorphous-ნათ. აქ რა გვექნება? ესეი logaritmi 0.5x-ის ნაკლებია -c-ს ხოლა. ნაკლებია 2-ზე გვექნება ანუ, кое იქნებას ეგ ჩავწეროთ, ლოგარითმი 0.5x-ით ნაკლებია 2-ზე, ანუ რომ შევცვალო ნიშანი. ეხლა 2 ჩვენ შევცვალოთ, როგორც ლოგარითმი 0.5 0.5-ის კვადრატი. ხო? გვექნება რომ x, ახლა ეხლა უტოლობის ნიშანი შეიცვლება, ეს გახდა 0.5-ით ნაკლები და გვექნება x ა მეტია 0.5-ის კვადრატზე, ანუ ეს არის 0.25-ზე. ხოლო კიდევ დაგვექნება 5x / 8-ზე, x = x = x = 8/5-ზე, ანუ 1.6-ზე. x = 1.6. ეს लिहეთ ჩვენ პირველიდან. პირველიდან. შემდეგ მეორეში გვექნება იგივე, ოღონდაც ეклаს ხანიშნებით გვექნება x = 0.25-ზე და x მეტია x აქ შეიძლება ნაკლებია, უბრალოდ მეტია, მეტია, მეტია 1.6-ზე. გიბატონო. აიღოთ ახლა ეს რიცხვები. 0.25, 0.25 თანაც x-ი უნდა იყოს მეტი 0-ზე, იქ 0-ია და 1.6. მეტია 0.25-ზე ნაკლები 1.6-ის შუალედია, ხოლო ერთ ხვაში ნაკლებია 0.25 და მეტია 1.6-ზე, აქ ცარიელი სიმრავლე გვაქვს და ამonax-ი ჩვენი არის x ეკუთვნის 0.25 1.6-ი ღია შუალედი. აი აქ ამც მოიქვა ის პოზიტივი x-ის ყველა მნიშვნელობა, რომელიც ამძილિત g(x) და f(x) ფუნქციის графикები შეიძლება מסწרטილებს 2.0.25-ზე 낙લેبيه. Виповодт x-ის ყველა მნიშვნელობა, ყველა этили виповодт. А ну схематора это, то есть логирмической функции график и y = 1.25. Этот график кое-кто, да, с отрас этилиები m და n этилиები, садaris 0.25-ზე 낙લેبيه мачорис мантири. Аи эти этилиებს شوрис мантири. А ну и садгилеები უნდა нахот x-ის is მნიშვნელობა সাইდენის სამთი არის ეს მანძილი ناقლები ნოტი 25-ზე. ანუ x-ის ყოველ მნიშვნელობაზე რა მანძილია მათ გრაფიკებს შორის. y-ის მნიშვნელობა a ფუნქციის გრაფიკზე იქნება 1.25. 1.25. ამას გამოვაკოთ მნიშვნელობა a ფუნქცია ფუნქციის y-ის მნიშვნელობა. ანუ იქნება ეს ლოგარითმი 9-ის ფუძით 9x დამატებული 27. ეს ნაკლებია 25-ზე. მაგრამ აი მეორე მხრივ აკ ეს ხובה გვაქვს. აი მეორე მხრივ ეს გრაფიკი უფრო მეტი. ამიტომ აქეთდანაც უნდა გამოვაკლო ჩვენ ეს და უნდა გავვიგოთ მეორე წერტილი. გამოვაკლო და გავვიგებთ. ესე კი ლოგარითმი 9-ის ფუძით ეს ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ. 9-ს გამოვიტანთ ფუძის გარეთ. იქნება x + 3 log 9-ის ფუძით 9 1 ისტორია. ნამラルს გამიჩევთ და გვექნება 1.25-ს გამოვაკლოთ 1. ისევ გამოვაკლოთ, თუ გამი იქნება და ლოგარითმი 9-ის ფუძით x+3-ისა. ნაკლებია 0.25-ზე და 0.25-ზე ნაკლებია 0.25-ზე. 0.25-ზე. აგვეკნება 1.25-ს 1 გამოვაკლოთ 0.25. ახгас 0.25 გამოვაკლოთ და 0-ის ტოლი იქნება. ან ნიშანს თუ შეусვით, შეეცნეთ ნიშანს უტოლობასაც გვექნება. ლოგარითმი 3-ის ფუნქციი x დამატებული 3 მეტია 0-ზე. სწორედ ეს x დამატებული 3 უტოლებს შეჭება მეტია, ну 3-ის 0-ის ხაზი შეგვძლიათ, ასე x მეტია -2-ზე. ანუ ეს წერტილი აქ ყოფილა -2. -2-ზე მეტია და ახლა უნდა ვიპოვოთ მეორე შემთხვევა. იქोपიдикეთ ახლა ფუნქციის მნიშვნელობა, ეს იგი ლოგარითმი. э, сега მოიძევთ, кай იყოს, როგორცადაც 9-ის ფუძით 9x დამატებული 27. ამას გამოვაკლოთ 1.25 ნაკლებია 0.25-ზე. აქ ჩვენ შევწვალეთ და ეს იგი გამოვიტანეთ ლოგარითმი 9-ის ფუძე 9 ერთ ისტოლი იყო, ამიტომ ამას წალკეთავთ ერთ დამატებული logaritmi 9-ფუძით. ესე იგი x დამატებული 3. ნაკლებია 1.5-ზე. საიდანაც logaritmi ფუძით 9x + 3-ისა ნაკლებია 1 გამoაგდება 0.5. ანუ 1 მეორედი ჩავწეროთ 1 მეორედი და x + 3 ნაკლებია 9 1 მეორედ ხარსხში ანუ ფესვი 9-ზე. ეს არის 3 და გამოვიდა რომ x-ის ნაკლებია 0-ზე. 0-ზე ნაკლებია და -2-ზე მეტია. მეორე მნიშვნელობა არის 0, -2-დან 0-ამდე. ამ ფუნქციის გრაფიკის შედამჩეთლებ შორის მაძილი ნაკლებია 0.25-ზე. ანუ თუ ჩასახARE აქ დაწერ машин x როცა ეგოთვის -2-დან 0-ამდე ღიაშვაлец ფუნქციის ორი ფუნქციი შევავნიშნოთ, b(x) არის ნაკლებია 0.25-ზე. ახლა ეს უტოლობა მოხსნათ. კვაკს ლოგარითმი, ათობითი ლოგარითმი 1+x / 1-x და 1-x². ან არაცვლე 1-x²-ი კონსტანტაა, რომ ესე ქონდეს 1-სალი ლოგარითმი. ამიტომ ეს 3-სალი ხო კვაკს 1-ს გამოვყოფთ წალკე და 2-ს დავტოვებთ. გექნება ლოგარითმი 1+x-ისად ანუ გამოყავთ ერთი დამატებული ლოგარითმი 1 - x და დაამტოვეთ 2 ლოგარითმი 1 - x-ის. ნაკლები ამტოლი ლოგარითმი 1 - x კვადრატში. აი ახლა უკვე ესენ შეგვიძლია ერთ ლოგარითში გავრალები შევიტანოთ და გვექნება ლოგარითმი ფესი 1 - x კვადრატი заматебули, ахо ავიყვანთ ესე იგი კვადრატში, აი ამ ფესვს გვექნება ლოგარითმი, თანაც მოდულში დავტოვებთ, აა ესე იგი, რომ გამოთავისუფლეთ ფესვის ნიშანს 1 - x-სა, ამიტომ შეიძლება x 1-ზე მეტია და უდაყოფით არ შეიძლება იყოს. Наклебея Антоли ლოგარითმი, კვადრატული ფესვი 1 - x კვადრატისა. Машин, გამოიტანთ ამას, გამოვაკლებთ, მაგრამ არ დავივიწყებთ ნიშანს შემდეგ ამას გამოვიყენებთ დაგვჩება ლოგარითმი 1 - x-ისა ნაკლები ანტოლიノვი ზე. ანუ ესე იგი გასაწყვეს არის არ დავივიწყებთ. ეხლა ეს რა არის? 1 - x მოდულში ნაკლები ანტოლი ეს არის 10-ის 0-ის ხარისხი 1. ეს შეგვიძლია შევწოთ ორ მაგიტოლობის სახით, ანუ -1 ნაკლები ანტოლი 1 - x-ს ნაკლები ანტოლი r-ც, 2-ом ხარისhს f-ც გამოვაკლებთ, ექნება -2 ნაკლები ანტოლი -x-ს ნაკლები ანტოლი 0-ზე და ის გამრავლეთ მინუსად და შეეცლება, ესე იგი ექნება 0 ნაკლები ანტოლი x-ს ნაკლები ანტოლი -2-ზე. ეხა თანაც გავითვალისწინებთ ეხა, ჩვენ განსაზღვრის არის. 1 + x უნდა იყოს მეტი 0-ზე მკაცრად. ანუ x მეტია -1-ზე, ესეც გავიტვა ისე რომ x მეტია -1-ზე და x ნაკლებია 1-ზე. ოღონდ x ნაკლებია 1-ზე. როგორც იგებია, ამიტომ ესენი არის, აი, ამიტომ -1-ზე მეტი და 1-ზე ნაკლები, ანუ 0-ზე მეტი, თუ 0-ზე მეტია მეტია -1-ზეც, ანუ 0-ზე მეტი და 1-ზე ნაკლები, ანუ x ეკუთვნის 0-დან 1-შუალედს. ნorderLine შევჩაკეთილი, 1 ის ખરીფთია